Gurjanis rayonis sopel Chumlaqis mosakhleoba aktsiebit imukhreba im shemtkhovashi tu adgelobrevi khelisupleba soplis mtskhovrebs mitsashi napovmilebs ar gadasems adgelobrevebi saprotesto gamosulebs daiqeben saubaria 50 tslis tsinandal milebze romlebsats Chumlaqelebma sasmali tslis sareabilitatsio samushaoebis dros miagnes mosakhleobas surs milebis aniagre arkhebis mosatsqobat gamoiqenos da amit tsqaldidobis dros sakhlebi datborisgan daitsvas tumtsa adgelobrevi munitsipalitetshi ambobon rom jerisev gasarkvevia vis balansi aghritskhuli მიწაში ნაპოვნი ძველი მილები. ჩვენ ძალიან გვიჭირს არა გვაქვს სანიაღვრე არხები. როცა წვიმა მოდის, აქეთ იუსება, აქეთ უბნის ხარ, სევსება ეზოები. აი ამიტომ ვთხოვობთ ჩვენ ეს უბანი, რომ ასე რომ არ გაუქმდეს ეს ასბესტის ტრუბები, გამოგვაყენებინო სანიაღვრე არხების გასაკეთებლად. წყალი აი ისე გვივარდება ხელში, უკვე ოთახში შემივარდა წყალი. მე იძულებული გავხდით, რომ ეს ასბესტის ტრუბები დავიტანჯენით, ჩემი ქმარშვილი დაიტანჯა, რომ იმის ამოყრით. ამოყარით იმიტომ, რომ ის გადავჭრათ და ჩავაცხოთ შიგრო, კარანიზაცია გაკეთეს თავიდან ბოლომდე, რომ წყალი პირდაპირ წავიდეს და არა ოთახებში ეს შეგუვარდა ეზოები. ეხლარული წალიდობა იყო, დაიხრჩო ხალხი. ის სახლებში შეუვარდათ ოთახებში და ეს მართლა ტრაგედია ხო არ მომხდეს და რაღაცა ისეთი ხო არ მომხდეს. შესაშფოთებელი მართლა, დაიხრჩოთ ქათმები და ისინი სახლებიდან გამოსული წყალი და გადაუარა ძე.